10 ადამიანი, რომლებიც ევროპაში ტერაქტების განხორციელებას გეგმავდნენ, ბელგიის, ნიდერლანდებისა და გერმანიის ანტიტერორისტული სამსახურების ერთობლივი სპეცოპერაციის შედეგად დააკავეს. ამის შესახებ ბელგიის ფედერალურმა პროკურატურამ განაცხადა. დაკავებულებს შორის არიან ბელგიის, რუსეთის, ნიდერლანდებისა და მაროკოს მოქალაქეები. დაკავებულები ორგანიზაციისთვის ახალი წევრების გადაბირებასა და ჩეჩნურ დაჯგუფება კავკასიის ემირატის დაფინანსებაში არიან ეჭმიტანილი. მათი ვინაობა არ ხმაურდება ბელგიის პროკურატურის განცხადებით. დაჯგუფების საქმიანობას 2009 წლიდან ევროპული და ევროპული ქვეყნების ანტიტერორისტული სამსახურები იძიებენ.